Ișo da brunda pirda pireterși, ძალიან საინტერესო ცაუბრობ დიდ რეკლამის დროს, რამხელა მომზადება საჭირო იმისათვის, რომ წახვიდე ცხელხაზე და ერთადერთი შემთხვევა მახსენდებაო ქალბატონმა ნინომ, ერთადერთი ჯგუფი ყავთ მომზადებული ან ტრენინგი არის, რომელიც ავღანეთში წავიდნენ. დანარჩენები, ვინც კი ცხელწერტილში წასულან, ასე სპონტანურია მაინც. ძირითადად საქართველოში სპონტანური მუშაობა მიდის ნამდვილად. Იყო ორი წლის წინ თავდაცვის სამინისტრომ სხვათა შორის შეკრა ჯგუფი ჟურნალისტებისა, რომელთაც აპირებდა ავღანეთში მუშაობას, რომლებიც ივლიდნენ რეგულარულად და მე ვთქვი, რომ ძალიან კარგი აზრი იყო. Ანუ ერთი კვირა ისინი გადიოდნენ სპეციალურ მომზადებას და აქედან ორი იყო ჟურნალისტიკური. Momzadeba. Anu, ჩვენ uxnidit, vachvenebdit, gamutstilebas uziarebdit, ra sheileba. Ძალიან სამწუხაროა, რომ ერთხელ მოხდა ეს. Ერთხელ იყო ეს, მაგრამ ძალიან კარგი იყო. Და თქვენ თავად არ უზიარებთ ჟურნალისტებს? Კი, რა თქმა უნდა, ყველა კოლეგა თქვენი მოგმართავთ. ვისაც კი რაიმე შეკითხვა გასჩენია, ყველა მოდის. ხოვნა ეს ძალიან ადამიანურია, მაგრამ არ გიკვეთავენ ტელევიზიები, ხა ბატონო, ნინო, უკრაინაში უშვებ ხა მე ჩემ ჯგუფს და იქნებ ერთი-ორი სიტყვით აუხსნათ რა ქნან. Არა, საქართველოს ჩელში ესეთი შემთხვევები არ ყოფილა. Კი, ჩაგვიტარებია ბიშკეკში ტრეინინგები, აზერბაიჯანში, სხვადასხვა მაგრამ არა საქართველოში. Მე ვამბობ აი საქართველოში ესეთ ტრეინინგი. Ანუ სხვები გთხოვენდათ, ქართველები არა დახმარებას ამ სფეროში. Ამ სფეროში არა, მაგრამ სხვა ტრეინინგები ჩაგვიტარებია. მაგრამ იყო რომ შესაძაც ეს ტრეინინგები არსად არ ტარდებოდა და ყოველგვარი ტრეინინგის გარეშე მან აიღო კამერა, წავიდა აფხაზეთის ომში და გადაიღო გოგა ჭყონია მინდა სტუდიაში დავპატიჟო. Და აქვე გალბატონი მაკარ რაზმაძე, რომელიც იმ პერიოდში გოგასთან ერთად მუშაობდა. შემოვზანდით თუ შეიძლება. Დავკარგეთ გოგა. გოგა, მოდი, მოდი. ცხელ ხაზზე. გამარჯობა. გამარჯობა. მადლობა მოგზანებისთვის. მოგზანდით. რამდენი წელია აღარ გვინახავს მე და გოგას ერთმანეთი, მაგრამ როგორ ახარ? გამარჯობა. ძალიან მიხარია. გამარჯობა. მე ძალიან მიხარ. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. ხო. ხო. Mă mgoni ისეთი. Mă mgoni microfonia ca să gata. Magas va vanishnebdi, ekhla magat chota khan. Ara, ușa microfonii mogvațodet. Dia. Goga va șișe. Goga da laparakebi. Sanam microfonz gaugetet. Kho. Magas. 20 წლის წინ აფხაზეთის ომი. Ისე ვისეთი ხარ, ამდენი წელი მე და შენ ერთმანეთს არ შევხვედრიოთ. Ჩვენ ერთად მუშაობდით პირველ არხზე, როცა დაიწყო აფხაზეთის მოვლენები და მე ეს ყველაფერი მახსოვს. კი. Dedi khani ar gunexia, magram archiel shetsulio khar mais da mais. Mat, didi madloba. Kai katinaurebi reklamis dros, modi ekha davrundet uka, rogor mokhta vin gagishvat da ra gadaiget pirveli. Titrob me mushaobdi sagam mushidobisa sheqo es gadatsema. Politikuri, asko tkvat. Sazogadoebri politikuri upro. Упро адре დაიწყეს ვიდრე აფხაზეთის ომი იყო სხვადასხვა მოვლენები ну რა ვიცი მაგალითად ოსეთის ომი პრიბალტიკაში რაღაც მოვლენები თუ გახსოვთ ტელეანცა რა დაიკავა ეს კი ანუ მქონდა რაღაც გამოცდილება შენ მანამდე კი მქონდა მაგრამ მე ცხადია ოპერატორი არა ვარ პროფესიით ამიტომ ახლა გადაღება მაინც და მაინც არ ვიცი მაგრამ იმ პრიმიტიულ დონეზე რაც როგორც ახერხებდი როგორც ვახერხებდი ალბათ უბრალოდ დაიწყო ომი და სამშვიდობისასთვის რეპორტაჟები უნდა გვეკეთებინა რიგრიგობით დავდიოდით ყველანი აი მაგაც იყო მამუკარეში ძედა დიოდა თვითონ თამრიკო დეკანოსიც ეას ხი ყველა ყველა და ვინმე დასავლა თამრიკო მამუკა რა უნდა ჩაიცვა რა უნდა გააკეთა ხადი არა როგორ დაიწყო ხადი არა ჩვენი ჟილეტები გქონდათ მაკა არა და ჟილეტები რაზე არა როგორც პუშკინს აქვს и опыт сына ошибок трудных. Ара, ჩვენ თვითონ რასაც ვახერხებდით და ჯილეტი კი არა, კამერები იყო ჩვენი პირადი და თუ რაღაცა კადრები არის შემორჩენილი, მაგხოლოდ იმიტომ რომ საკუთარ კასეტებზე ვიღებდით ესე რაღაცა. Ანუ არ ვიცი ჩვენი საშუალებები შემორჩენილი არაფერი. შემორჩენილი არ არის იმ მიზეზის გამო, რომ მაშინ იყო აი ძალიან ცხელი წერტილი, გოგა საერთოდ გახსოვთ თქვენ, ჩამბას ქუჩა, სადაც იყო ანძა. Da, anzase audiodit kholme. Ai ragatsa gvekhmareboden jariskatseb. Jariskatsebits gvekhmareboden es mebrzolebi jurnalistebs gulis khmob. Audiodit kholme ai ragatsa khan zemodan dagvaqtebodnen moklet khan gvitsavdnen no. Shezlebis agora da. Ikidan vagorebdit. Anzidan. Sareleo iqo sashvelo. Iqo sashvelo. Zogjer iqo, zogjer vagzavnedit. Randekhan chamodioda mere masala tbilisi uka. Am. Imtsams rasakvirvelia da. Zogjer
ან მოამბეში ესწრებოდა ეს ხო მაგრამ აი ესწრებოდა იყო ოპერატიულობა მნიშვნელოვანი ქავტონინო აი თუ როგორ ოღონ რამე გადმოგეგორებინათ გადმოგეგზავნათ ეს ჟურნალისტური ტერმინია გადმოგორება არა მასალა უნდა მოსულიყო აუცილებლად და ყველა ხერხს იმ პირობებში როგორ აი მაკაძვრებოდა ანძაზე მაკაძვრებოდა ანძაზე იმან ანძაზე ჩვენც ყოფილ ვართ ამძურალები არა კი ნამდვილად თვითფრინავს ვატანდით მანქანისთვის გამოგვიტანები ესე არისო აიხლა რომ პირდაპირ ეთერში ომებს ხო ესე საოცნებო იყო მაშინ ეს იმიტომაც იკარგებოდა ეს კასეტები იმიტომ რომ რო გადავაგორებდით ან გავაგზავნიდით ის ხო აღარ ქონდა უკვე და არ ვიცი მე რა თბილისში გაქრასა კასეტაზეც რო წერდი იგივე კასეტაზე წმა იგივე კასეტაზე წერდა თუ გახსოვთ იყო ესეთი ზენონ კაცია როგორ არ გვახსოვს მომბეში ჩვენერთან რეჟისორი მომბის ასე რომ მასთან იყრიდა ხოლმე ბევრი მასალა თავს იმიტომ რომ მთავარი რეჟისორი იყო მომბის და ცოტა რაც მომბეში გორდებოდა მასალა არ მემატიანე იყო ხო ფაქტობრივად ხო მაგრამ ზოგჯერ მე გვიმალავდა ხოლმე ის ჩვენი მასალას არ გვაძლევდა აი ხო რას ხედავთ უკან მოდი ეკრანზე შევხედოთ აი მაკა დაგინახე მე მგონი მაკა აი ყველაზე რთული რა პერიოდი დოდო გუგეშას ა დოდო იყო ბოდი შავიე თავატონ დოდო თუ გიყურებთ მოკლედ ჩემი თვალეთ მაკა აი ყველაზე რთული რა პერიოდი იყო შენთვის აი ამხელა გზაგა გავივი ამ სფეროში ჩემთვის პირადად ყველაზე რთული რასაკვირველია იყო ჩემი პირადი ტრაგედია, როცა ჩემი 18 წლისმა გაგვეპარა სახლიდან და სამწუხაროდ ვეღარ დაბრუნდა. ცოცხალი ვეღარ დაბრუნდა. ეს იყო ხამაზე ზედმეტიც იქნება, რომ ვილაპარაკო რა იყო ჩვენთვის საერთოდ ზოგადად. თუმცა აი გარდა გიორგისა ძალიან ბევრი ახალგაზრდა იპარებოდა. დათო ბოლქვაძე, ჩვენ პირველი შემთხვევა იყო, გახსოვთ ყველას, რომ დათოს დაღუპვის და დათოს დახრიტეს მაშინ მკვლელობა, ეს დათო დაღუპვაც არ იყო, ეს იყო მკვლელობა, ის კიდე სხვა მოვლენა, მაგრამ ძალიან პატარა ახალგაზრდები რამდენი შეხვედრიათ, რომ აი სახეზე აიფარებდნენ ხოლმე მე არ გა თქვენი ძროხა არ ვიცი არ გაპარულა ის უკვე ეს დასრული გადაწყვეტილება იყო 33 წლის ასაკში ორი შვილი ყავდა და თქვა ბავშვები იღუპებიან მეორე შვილი მაინც მყავს და თავის ხუთ ამ მეგობართან ექვს ამ მეგობართან ერთად აი 22 სექტემბრის თვითმფრინავში იჯდა და ერთ-ერთი მეგობარი რომლის წაყვანა არ უნდოდათ ის გადარჩა სხვა და ის კადრები რო იყო რო თავს რო არ ტყავს მიწას ის არის ერთ-ერთი ჩვენ სახში გაზრდილი ძალიან სამწუხაროა ერთ-ერთი მეგობარი რომელიც აი უახლოეს მეგობარი რომელიც შემოგვჭა ჩვენ აი ხლა ეს ხვარი ოდესაც მიდის ომში ამ დროს ვერავინ მას წინააღმდეგობას ვერ გაუწევს ამ ხლა ტრაგედიის მერე თქვენ მიდიხართ ისო ცხელ წერტილში აი ამ დროს რა გრძნობაა პროფესიონალიზმია თუ უბრალოდ? არა, აქ უკვე არის ძალიან სოლიდური ჩვეულებრივი სოლიდარობა. ანუ მე თუ არ წავედი, წავა ვიღაცა სხვა. და ჩვენ პირიქით უფრო მიდი ხარ ეგეთ დროს. ხო, სხვა წავა, რომელიც შეიძლება იმას რომ მოუვიდეს რამე შენ. რითი როგორ იცხოვრო? ჩვენ უკვე ყავდა კოლეგები დაღუპული. აა უახლოესი მეგობრები იგივე რახში ჩვენ იქ ვიყავით და თქვენ ამბობდით კიდევაც გაცემის და ადამიანი ჟურნალისტი მხოლოდ ერახში და ერახში და უახლოესი მეგობარი. სამშობლოსის ორი თანამშრომელი. და ოჯახი არ გიპროტესტებდათ რომ დაჩი ქალო სახლში რა გინდა ქალს ლამას გარდაიცვალა ამის მე რაღაც აზარტი ზოგი ვერ გაბედავს და ვერ ეტყვის რომ დარჩი სახლში ზოგი შეიძლება დაწვეს კარებთან და მე ძალიან კარგი ოჯახი მყავს არ ვარ უპატრონო და არც ერთი არ ვიყავით უპატრონო მე როცა უმში საერთოდ როგორ მოხვდი მოვიდა ამბავი რომ არის რაღაცა штаბში მოძრაობები მაშინ თენგიზკიტოვანი იყო თავდაცვის მინისტრი და მინისტრი იყო ხო თუ რაღაცა იყო კი მინისტრი და ეს რა ქვია წავედი კამერით ჩემი საკუთარი კამერით რო წავედი ვეღარ დავბრუნდი სახლში იმიტომ რომ რო გამოაცხადა ამ კაცმა რომ მივდივართ წინ სოხუმისკენ რაღაცა ჩავჭერდი და დავყევით კი და არა მარტო ნუ თავიდან კოკაც იყო ყანდიაშვილი ერთად ვიყავით და გიორგი შარაძე ჩვენი არაჩვეულებრივი კოლეგა რომელიც შემდეგ ეხა უკვე გარდაცვლილია და არ ვიცი ეხა გიორგი ჩემთვის არის აი ძალიან მიყვარს და ყოველთვის ესე იქნება არც ერთი ომის თემას არ შევეხები რომ გიორგი შარაძე არ გავიხსენო და ერთად ვიყავით ჩვენ აი პირველები ესე ვთქვათ მისადგომებთან პირველი ტყვია როდესაც გავარდა მე კოკა გიორგი აი იმ მომენტში ვიყავით იქ და ესე მოუხდი ამ ომში
Romelic mi-ar vici, ma gramit, hotnene, colege bivat, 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 Ara, mi s-a întors răgază, ichla da, îți spun ce ne-am ucis, bine te repșit. Mi te rog, ți-l ai bicat de iodă, dar arăvi n-ar apăr sărgoa, că trebuie să arzugă. Să îți arga. S-a întors răgază, ce ne dăvita să arzugă. Arăvi pensia, o silari e rit chema co. Pensia care e rău. A ce are băt gamu ați cădut, mai om rău. Să hem zic că am să curșie. Vin să hem zic că am să curșie, îmi mă sexy. Ce n-ar aga pensia? Randini metvei. Am tăcut cât veterane bicham. Omis veterane, mi David Asatiani, sadar iseu gavi da otakida. David Asatian da brundia, David Machaidze, rogosas tveshi 22 lari eritsxeba, sro dimistvis ro isnits. David Machaidze iqo sorot Kokagandiashviltan ertad. Khoda artis arari dres da Asatianis gavikra ekhla. Ara gardikarda amis zogi jurnalisti, tkveni operatori kide Muchiashvili isits dajildobebulia, dajildobebulia. Khes qola ort medali. Tamrikanos Anu, me principii, vitele poti da. E ca la pensia, da. Pensia, ma cum se mă mogrimogi? Este ti didi tanhar, o desat sunt cu at. Ai siar gazleven pensia. Gazleven im tanhar sunt cu at romelici. Mogiți efs, o desat ce n-am zgadat spuita. Să mergem la
უმთავრესია. Ამ გზაზე სიარული კი საკმაოდ რთული და სახიფათოა, რადგან ბევრისთვის ეს იდეალები შაბათიდან შაბათის ჩათვლით 21 საათზე სილა იმძე როცა სხვა აფთიაქებში ფასდაგლებით სარგებლობთ, იხდით ფას, რომელსაც PSP ისედაც ყოველდღე გთავაზობთ. ყოველ სამშაბათს კი შეტევა ფასებზე გრძელდება. ამ ფასიდან კიდევ 20%-იან ფასდაგლებას იღებთ 20 ლარიან შენაძენზე. და ზოგეთ მეტი თანხა. PSP-ში თქვენ იხდით ყველაზე დაბალ ფასს და ამასთან ერთად აგროვებთ ღიმილებს, იღებთ უამრავ საჩუქარს და მეტ სარგებელს. PSP, ჩემი ოჯახის აფთიაქი. შესანიშნავად გამოიყურებით, მაგრამ ვარსკვლავებისთვის ეს ადვილია, რადგან მათ ყავთ მკერავები. საიდუმლოს გაგიმხელთ. მკერავი არაა საჭირო იმისთვის, რომ ქონდეთ დანაცმელი, რომელიც მოგერგებათ შესანიშნავად. უბრალოდ გამოიყენეთ დრეფტი. ჩაასხით დრეფტის სარეცხი სითხე პირდაპირ დოლურაში და ის დაგეხმარებათ შეინარჩუნოთ შავი დანაცმლის ფორმა და ფერი. შეხედეთ. დრეფტი 100%-ით განკუთვნილია ფორმის დაცვისთვის. ავტოარენა დაგიზღობთ ავტომობილს თითქმის ორჯერ ნაკლებად, 2.9%-ად, ბაზარზე არსებული საშუალო 5.5%-ის ნაცვლად. ავტოარენა, ავტომობილი გადაზღვეულია ევროპაში. შეიძლება რა რამე, გარეთ მომიწია ჭამა, ძალიან მაწუხებს. და გამოცდილი საშუალება მაქვს. მე კი თანამედროვე მედიკამენტი, უფრო ეფექტური. მეზინფორტე გაგიადვილებთ საჭმლის მონელებას და მოგიხსნით სიმძიმის შეგრძნებას. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას, ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. მომავალში ალბათ არქიტექტორი ვიქნები. ძალიან მინდა მხატვარი გამოვიდე. მე ფეხბურთელი მინდა გამოვიდე. გამგონებელი ვიქნები. მეცნიერი. ბავშვების ექიმი. ლამაზ სახლებს ავასენებ. ახალფერებს გამოვაკონებთ. ყველას უმკურნალებდი. მომავალში წავიდე. რაც უფერულია, ყველაფერს გავაფერადებდი. პატრიარქის თანადგომითა და ლოცვა კურთხევით შექმნილი ფონდი ნატახტარი ეხმარება მზრუნველობა მოკლებულ ბავშვებს აიხდინონ ოცნებები. ყოველი ლიმონადის ყიდვისას 1-3 და 5 თეთრი გადაირიცხება ფონდ ნატახტარში. იზრუნე მომავალზე. ეს ისტორია 15 წლის წინ დაიწყო. ეს დრო ჩვენ ერთად გავიარეთ. შენ უკვე დიდ წარმატებას მიაღწი. შენ ყველა გურმანში აპარე თავი. შენ ყველა გებრიელი მეგობარი ხარ. განსაკუთრებით კი ჩვენი. ყოველთვის მაოცებს სიახლით. ჩვენს გვერდით ხარ ყველგან, ხო? სადაც არ უნდა ვიყოს. შენ ზუთ ჩემ ოჯახში ხარ. ჩემო გემრიელო, ჩემო საყვარელო ნიკო. გილოცავ 15 წლის იუბილეს. ნიკორა, სიყვარულით 15 წელი. დღისით მოზარდ ბავშვს ყავს დედა, რომელიც ზრუნავს მასზე. ხოლო ღამე დედას ეხმარება პამპერსი. ახალი პამპერს აქტივ ბეიბი გაუმჯობესებული სისტემით შვიდობიანი ღამის დაცვა. გრძელი ფენა აკავებს სითხეს შიგნით, რითაც ეწინააღმდეგება მის კონტაქტს კანთან. გაუმჯობესებული სიმშრალე 12 საათამდე. ერთი პამპერსი უდრის ერთ მშრალ ღამეს. Paraskevs. Kuiris mtavar molenas khalkhi tavis sakhels daarknevs. Am dges khalkhi politikosebs tvalebshi chakhedavs. Politikuri kuluarebidan studiashi. Vinda takhmdeba da vin itqvis uars dachdes khalkhis pirispir. Rtuli adamalo reaktsia. Isroms khvela shekitkhvas romelik sazogadoebashi chteba. Chven gvaqs upleba khondes chveni reaktsia. Teli sakartvelo ert gadatsemashi. Uquret paraskevs. Sagamos 10-ze. Inga Grigolias reaktsias. Imedze.
შეიძლება დაბრუნდა პირდაპირ ერთ ერთზე ჩვენ მაგას გავაწყვეტინეთ მას რაღაცის თქმა უნდა და თუ შეიძლება მიმართეთვის ვისაც გინებავთ. როიტერთან დაკავშირებით. ჩვენ როიტერს ანახავთ საუბარი სტაჟიდან გამომდინარე. მე მინდოდა მიმემართა ახალი ხელისუფლებისთვის, ნებისმიერი ხელისუფლებისთვის, რადგან ამდენი წელი ჩვენ გავატარეთ იმაში, რომ ჩვენი გმირები, ანუ აფხაზეთში მებრძოლი ადამიანები, ამ წუთას ჟურნალისტებს არ გულისხმობ იმდენად რამდენადაც ჩვენ ჯარს და ჯარისკაცებს. აი ძალიან დააფასეს უცხო ქვეყნებში მოღვაწე ჯარისკაცები, ხო? ერაყში, ავღანეთში, მათ დიდი პატივით ხვდებით და მე სოლიდარობას უცხადებ, რასაკვირველია და ვამაყობ, რომ ძალიან კარგი ჯარი ყავს. მაგრამ საკუთარი მიწაწყლის დამცველი ჩვენი რაღაცა ესეთი ჩაუცმელი ჯარისკაცები გამოვაცხადეთ ყაჩაღებად და რა ვიცი, იქნება დრო არის რომ მათი რეაბილიტაცია მოხდეს და რეალურად თუნდაც რაღაცა კონკრეტული საქმეები გამოიძიონ, ხელახლა გამოიძიონ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი ძალიან ყვილა ატარებს ამ ტალახს. გეთანხმებით. რა ვიცი, მე მგონი საჭიროა, საჭიროა და ალბათ ეს მოხდება და ალბათ ასეც იქნება. აი მცხალწერტილებს გოგამ თქო, მე უკვე დამავიწყდა ეს როდის იყო, ხო? რატო და გავწდესდი? ამიტომაც დაგვავიწყდა რომ აი დაუფასებია 20 წელი გავიდა რა აი ჟურნალისტი ააფეთქეს პირდაპირ ეთერში ეს რუსი ჟურნალისტი ერთ-ერთი რუსი არ ეს ვინ არის ანუ არ ქონდა არანაირი გამოცდილება ეს ძალიან დავამახსოვრდა კასეტებს ვატანდითო პირდაპირ მე მომარშ რაღაცა ჩამოვიდა და არ ჩამოვიდა და გამოცდილება არ ქონდა და წარმოუდგენელი იყო ის ტექნიკური საშუალებები რომელიც დღეს გვაქვს ჩვენ რასაშუალებაც აქვს ჟურნალისტებს თუმცა შეუდარებელია რა თქმა უნდა უხდებათ ძალიან ძიმე პირობებში მუშაობა ხო აი გოგა ყველაზე ისეთი კადრი თუ გადაგიღია რომელიც შენთვის ძალიან მნიშვნელოვანია აი რაღაცა საშინელება ალბათ ნუ გემჯერ მithkos რომ ყველაზე ისეთი კადრი იყო ну სადაც ადამიანი კვდება ეს გადაღებული სნაიპერი რო ეს ცნობილი კადრია ყოველს დანახი გვაქვს გვაქვს ახლა შანსი რომ ნახოთ ეს კადრი არის აქ მე მგონი მაგრამ გარდა ამისა კიდე ერთი კადრი იყო როდესაც შეტევაზე გადავიდა მხედრიონი მე მგონი ხიძე იყო სადღაც ეს და ჩემს წინ გარბოდა ნუ ძალიან ლამაზე იყო გიგა არველაძე თეთრ საროჩკაში პარტიაშკებში და ტყვიამ რქვევით ხელში და იღებდი შენ ამას? მე მიყვებოდი უკან. ან როგორც ავტომატი ისე კამერა გიჭირავ და მიდიხარ თარაფერზე არ ფიქრობთ, ხო? აი რა არ ფიქრობ თარაფერზე გოგა, აი რა შეგზნებაა, როცა მიდიხარ ეს. ჩემ შემთხვევაში ხო მე სამ ამ საჯარისო შენაერთში ვიყავი. მაგრამ ის თქვია ზუსტად ისევე შეიძლება შენც მოხდეს, რომ მაგრამ აი ეს გეფარება, ჯარისკაცი სულ გეფარება ხოლმე ამ დროს. ან ჯარისკაცი ამაზე ფიქრობს, რომ ეხა ჩემს უკან გოგამორბის კამერი და თუ თქვია წამოვა, მე მას უნდა დავეფარო. კი. და ხშირად ამბობდნენ ხოლმე გაიწიე, თქვია. აი გაიწიე, სად მოდიხარ? მაგრამ მაინც მიდიხარ. თელი ბოლოს ხო მის აი ბოლო ბოლო გაუმება რო გქონდა ხო სექტემბერში 93-ის მთელი ეს დრო დამყვებოდა უკრაინელი ჯარისკაცი სერგეი არც გვარი ვიცი არც ორი დაიღუპა საწყალი ის მიცავდა ხოლმე ეს მოდი გიორგი ცხიტავას ვთხოვოთ რომ შემოვიდეს სტუდიაში ის ძალიან დიდი გამოცდილება აქვს ამ თემაზე მუშაობის და დღეს ასწავლის სტუდენტებს მოვბრძანდით გიორგი ასწავლის სტუდენტებს და უზიარებს საკუთარ გამოცდილებას ჩვენ ბევრი სიუჟეტი გვინახავს მისი საინტერესოა რა სწავლობენ დღეს მომავალში ძალიან საინტერესო ხალხატმა ნინო მახსენა რომ ჟურნალისტი აუცილებლად ფეხზე უნდა ეცოს და ხელებზე ეკეთოს აი რაც ჰოკეისტებს უკეთია და რაგბისტებს რო არ დაზიანდეს გამარჯობა მოგზანებისთვის. დიდი მადლობა. დიდი მადლობა თქვენ. გამარჯობა. ყველაზე მეტად, ალბათ უსაფრთხოების ნორმებია, ხო, რა უნდა ვიცოდეთ, როდესაც ხვდებით ომში, ან თუნდაც ომში არა სიტყვაზე რაღაცა ცხელწერტილში. ყველაზე მეტად და პრინციპული არის უსაფრთხოება, ჩემი კოლეგები და იწება და მთავრდება უსაფრთხოება. რა მათლა არ იცოდნენ ეს ყველაფერი ნორმები, არანაირი პირდაპირ შუბლით წავიდნენ ომში. სამწუხაროდ ქართველები ყოველთვის საკუთარ ტყავზებს სწავლობენ. ამიტომ დაიღო რამდენი ჟურნალისტი. არანაირ სამწუხაროდ ახლაც არ არის ამის კულტურა. ჩვენ თქვენ გადაცემაში ძალიან პროფესიონალი ადამიანი ყავდათ ხო ნინო ერმაშვილი? კი, ფანტასტიკური ადამიანი. ძალიან გამოცდილი ჯგუფი როიტერის. გამოცდილები მთელი პირველი არხის მაშინდელი მეტრ სხვა ტელევიზიაში არის და ის კადრები რომელიც არის შემორჩენილი აფხაზეთის სწორედ მათი დამსახურება. ამიტომ უსაფრთხოება არის ყველაზე პირველი. უსაფრთხოებით იწება, უსაფრთხოებით თავდება. ვინ გასწავლათ თქვენ თავად? თქვენ ტყავმა? აბსოლუტურად. არავის არ უსწავლებია. მიიღე შენი გამოცდილებით ეს წოდნად. ეხა უზიარებ სტუდენტებს. ახლა ვცდილობ რომ უკვე სტუდენტებთან ვიმუშაოთ. სისტემაში მოვყავს. ხო, ნელ-ნელ, თუმცა ეს არ არის აბსოლუტური და ჩამოყალიბებული, იმიტომ რომ ეს უფრო მოკლე კურსებია.
Ai arsebobs ეს კურსი რაღაც სტანდარტი არსებობს ჩამოყალიბებული რომელიც უნდა იცოდეს ყველა ვინც მიდის სამ სიუჟეტის გადასაზღვრა. გარკვეული სტანდარტები არსებობს, თუმცა ჩვენთან ეს სისტემატიზებული არ არის. არ არის სახელმძღვანელოები, არ არის. უცხოეთში ნებისმიერ მსხვილი კომპანია სანამ გაუშვებს თავის გადამღებ ჯგუფს ნებისმიერ ცხელ წერტილში ფასდება ცხელი წერტილი სხვადასხვა დონის შეფასებები. Მიმდინარეობს თუ არ გაიარა ჯგუფმა აკრედიტაცია ის ვერ მოხდება აბსოლუტურად. აჰა. ხალხო მანინ თქო არის ინ დიდ ბრიტანეთში გადიოდნენ ამ ყველაფერს და 7000 ფუნტი იღებს რომ ერთგვერდნენ ტრეინინგი გაიარო მე არაფერი არ ვიცი. ეს არის საუკეთესო სკოლა, ერთ-ერთი საუკეთესო სკოლა. არა მხოლოდ ჟურნალისტებისთვის, არამედ მაგალითად იმ ადამიანის იმ პროფესიისთვისაც იმ სკოლაზე. ხო, BBC სკოლაზე, Reuters სკოლაზე, ცალკე არის უსაფრთხოების სპეციალური ცენტრები იმ ადამიანებისთვის, რომელთაც მოუწევთ ცხელ წერტილში მუშაობა. შეიძლება იყვნენ ენერგეტიკოსებიც კი. იმიტომ რომ რაიც რა ხდება? არა, რა თქმა უნდა, ჯერ ერთი იგივე ავღანეთში როდესაც მიმდინარეობს ხო რაღაცების მშენებლობა, სხვადასხვა პროფესიის ადამიანებს ჭირდებათ გამოცდილება და ჭირდებათ ცოდნა როგორ უნდა მოიქცნენ. ხო, მაგრამ აი მე როგორც მაყურებელმა შეიძლება გავარჩიო ტელევიზორში ჟურნალისტი, რომელსაც გავლილი აქვს ეს ტრენინგი და ჟურნალისტი, რომელსაც არ აქვს გავლილი. ვერა ხო? ძალიან რთული. შეიძლება დაიღო პოსტ-ტრეინინგ გავლილი ჟურნალისტი და შეიძლება გადარჩეს და გამოძრეს. საბოლოოდ მეტი შანსი აქვს გადარჩენის. თუ იცის თეორიულად რა უნდა გააკეთოს კრიტიკულ სიტუაციაში. ეხლა უცხოელები სუ ჩაფხუტებით და მცავი ჟილეტებით არიან. ჩვენი ეხლა მე რასაც ტელევიზორში ვიყურებ დღეს უკრაინაში, არც ერთს არ უკეთია და მცავი სახელურები, არც როგორ თქვა ზუსტად, არავის არ უკეთია ფეხზე ხა ქალბატონმა ნინონას თქვა. ისინი ასე პირები ჯინსებით, ფეხსაცმელები ჩავე, გამოპრანჭულები. ისები და მწვანე მაიკი დავდიოდი მე. და ჟილეტიც არავის არ გაქვს თუ რა ხდება? ბედია ხო ეს? გიორგი გეცვაში საბოლოო ჯამში იღბალია. იღბალი. საბოლოო ჯამში თუმცა ხო, გცმეა ჟილეტი, გაცვია ხოლმე ჟილეტი. ჟილეტი მეც ავღანეთში, მეც ვერახში, მეც კოსოვოში, მაგრამ არა ჩვენ. სამი ისეთი ცხელწერტი და ასაკები ჩაფხუტეთ. ნუ მაგალითად 2008-ში არ ქონია ხე ჩვენ ეს კადრები რაც მიდის, შეხედეთ ჩვენს კოლეგებს. მაისურებში. მაგრამ იმუშავეს ბიჭებმა ყველაფერი, მაგრამ ჯავშენ ჟილეტები და ჩაფხუტები მიიღეს, მე მგონი ომირო დასრულდა. დიახ, სამწუხაროდ მას მერე. თუმცა უცხოელ ჟურნალისტებს ყოველთვის აბსოლუტურად ყველა ვინც იყო ეს არის მეღურეკისის კადრები, ანუ მეღურეკიში იყო ეს წინა რამდენიმე კადრი, სადაც ბოლო რომელიც იყო ბოლო წერტილი, იმისით უკვე აქტიური ფაზა მიმდინარეობდა. იქ ყველა ვინც იყო უცხოელი ჟურნალისტი გამოარჩევით, იმიტომ რომ აბსოლუტურად ყველას ეცვა ჟილეტი. დაცხოვრობს ესენი არ არის ანუ ჯანზეო კარგათო რო ხედავდნენ თქვენ ასე შილიფად მაისურებში რომ მუშაობდით. იქნებ ფიქრობდნენ ასე უნდა უცხოელები ხო არ არის? ხო, ნუ რა თქმა უნდა ყველა გეუბნება რომ აქ არ უნდა დადგე, ან ქალბატონინო საუბრობდა ცოტა ხნის წინ ხო, საიდან ჯობია ეს ყველაფერი გადაიღო? იღებ გვერდიდან და არ შერბიხარ ეპიცენტრში სადღაც ხო? ხო, ანუ წერტილს ეძებ შეხოს რომ და ანუ გიორგი ჩაცმა ეს ერთი მხარეა და ძალიან მნიშვნელოვანი, მაგრამ კიდე არის ძალიან ბევრი დეტალი რომელიც უნდა იცოდე. აი არის რაღაცა აქსიომა, რომელიც უნდა იცოდე, რომ მიდიხარ ომში. რა არის ეს? არსებობს ასეთი რაღაც ჩამოყალიბებული სქემა? სრული ინფორმაცია რომ უნდა გქონდეს, აი რაზეც ქალბატონმა ნინომ ისაუბრა და უშოთ ახლო ურთიერთობაში არ შეხვიდა რაღაცაზე ფიქრო ეს გავიგეთ, მაგრამ აი რაღაცა ყოველს თავის წესები აქვს, ხო ამისი? თუ არსებობს რაღაც ზოგადი წესები, რომელიც უნდა ვიცოდე აუცილებლად. ეხლა უცხოეთს რაც შეეხება, უცხოეთში არის ჩამოყალიბებული გარკვეული სტანდარტი. თუმცა იქ აბსოლუტურად ყველაფერს ვერ გაითვალისწინებ. ან შეიძლება ყველაფერი არ გამოგაგდეს. ანუ აი რა სტანდარტია ორი სიტყვით რომ აყურებებმაც გაიგოს პოპულარული. ანუ პირველი უსაფრთხოება კონტაქტში შესვლა შეიძლება ტყვეთ ჩავარდნის პირობებში როგორ უნდა მოიქცე თვალში უნდა თვალებში უნდა უყურო, არ უნდა უყურო, უნდა შეეპასუხო, არ უნდა შეეპასუხო. უამრავი დეტალია, რომელმაც შეიძლება საბოლოოდ ჩვენი სიცოცხლე გადაარჩინოს ამ პირიქით. და ინტუიციით ამას და ინსტინქტის დონეზე არ არსებობს. ინტუიცია, ინტუიციის შეფერ ერთხელ გაგიმართებს ორჯერ. მაგ ამ შემთხვევაშიც ქონდა ეს გრანადა, ლიმონკა. რო პირდაპირ აიფეთქო თავი? ხო, არის. შენ თავი უნდა აიფეთქო, იმიტომ რომ ეკრანს გაი ყვეს. მაგ აი ქონია ესეთი კრიტიკული სიტუაცია, მოხვედრილ ხარ ესეთ სახიფათო სიტუაციაში? შეიძლება ყვეთ არა. ჩვენ არა, თავსაბულის ჩვენ ამ რაღაცა კრიტიკული სიტუაცია. ყვეთ არა. ხო, მე ჩავარნილვარ ეგეთ სიტუაციაში. ხო, აფხაზეთში არა, როდესაც აფხაზეთიდან მოვდიოდით სამეგრელოს ტერიტორიაზე, მაშინ იცით, რომ ძალიან ისეთი უხერხული სიტუაციები იყო ხოლმე. და ყოველ აფხაზეთიდან გამოსულ ადამიანს ხვდებოდა ცოტა უხერხული სიტუაცია. მაშინ მე და ნინო რატიშვილი, ჩვენი კოლეგა, ვიყავით ერთად აფხაზეთში და იქიდან ვბრუნდებოდით და დაგვაყაჩაღეს, ასე ვთქვათ, ჩვენ ამ ქართველი სამი ადამიანი იყო, ესე იგი, ესე მე გვაგდეს კემასთან, რაღაცა მთასავით იყო. ეკლდა
და ჯუმის ხიდი არის ესეთი, აი იციან ზუგდიდელებმა არა ჩაოლებრივად ეს ადგილი იქ ხიდია, დამწვარი კამაზი იდგა, ცნობილი კამაზი იდგა. აი ზუსტად ცნობილი დამწვარი კამაზი. მე გვაკამერა გეკეთეთ. კამერა წამართვეს, კასეტები წამართვეს. კასეტები აი კიდევ რატო არ არის კადრები. კი, წაგვართვეს ყველაფერი, ჯინსის კურთხ გამეცვა. ძალიან ლამაზი გამხადეს ეს კურთხა. აი, ماشي არის ყარო. იმაზე დავწყდა გული ყველაზე მეტად. და ეს არა ქვია, ნუ რასაკვირველია კადრებიც მიაყოლეს და შემი ლამაზი კამერაც, რომელიც აი ძალიან მიყვარდა, იმიტომ რომ ეს და გამოგიშვეს ცოცხალი კიდე კაი. ფეხებში გვესროლეს და ნუ გადარჩი. საბედნიეროდ კართოლები იყვნენ და არა ალბათ რასაკეთებდნენ. კართოლები იყვნენ. მაგა დახვრიტეს. კი. მაგა დახვრიტეს, შენ დაგიჭირეს. ზურგი, ზურგი. აი ყველაზე ზურგით მიგვაგადაგილია. აი ყველაზე საშიში, სადაც ფიქრობდი რომ აი შეიძლება დასულდე შემცხოვრება. გაგშენ ესეთი ეპიზოდები და მოყევი. ოღონ მე ეს რატომ მოყევი რომ ანუ იმ მომენტში არც მიყვირია, არც მიყვირია. აი რაღაცა ხო მე ქაჩებოდა რაღაცა. რო მიყვირა ფეხებში კი არ გესროლა და დაგვიტავდნენ ალბათ. მე გააუგრე ხელები მაღლაო და ესე გავაკეთე ხელები მაღლაც ვერავწია და ავდექი ჩემს მე და ნინო ესე უყურებდით ერთმანეთს. იყოს როლები მოკლედ ავტომატებში. ანუ გამოცდილებაზე რა უნდა გააკეთო? მე ჩემი გამოცდილები რა. თავარია ლოგიკას ჩაწუდე იმისი რაც ხდება შენ სერგლებ და ამის მიხედვით აი თუ ხდები ვინ მიდის ვის ემომება რა ოპერაცია ვითარდება ხო მაშინ თავისუფლად შეიძლება იპოვო ის ადგილი საიდანაც ეს ოპტიმალურად გადაიღება ამ სან ანდროს ტვინი უნდა ჩართო და უსაფრთხოდ იქნება უნდა იფიქრო მომდა რა თქმა უნდა შენ უსაფრთხოებაზე უნდა იფიქრო იმიტომ რომ შენ ხუნდა ჩაიდანო ეს მასალა თორედ შენ თუ მოკლეს ვინც არა რატო ინსტინქტი საკმაოდ ესე გააზრებულად მოქმედებდი ხო? როგორ თავს გააზრებულად მუშაობა, როდესაც წინ გარბიან, გვერდიდან გესვრიან, რაღაც ფეთქდება თუ კი რისკავ რაღაცას, მაგრამ ხო. აკეთებ ყველაფერს რომ დაუშვათ შაბათს ეთერისთვის გადაცემას კონდეს მასალა ხო? აი ეს არის თავი ამოცანო და ამისთვის ახლა შეიძლება რაღაც გარისკო, მაგრამ იმდენად არის თუ მოკლეს და დარჩა იქ მასალა. ანუ რისკზე არ მიდიხარ არა. ბევრი საინტერესო ისტორია აქვს გოგას, ალბათ ეს ბევრი გადაცემის თემაა და მაკასაც ჩვენ შემდეგ ბლოკში ვისაუბრებთ, როგორ მუშაობენ დღეს თანამედროვე ჟურნალისტები, გიორგი დარჩება ჩვენთან ერთად. მუშაობენ თუ არა, ეგეც საინტერესოა. და შემოგვიერთება გოგარო გავა. არ მუშაობენ, არ სწავლობენ ვინდო და მეთქვა მაპატიო. ახტაცებული დავრჩი იმედი მუშაობთ ზოგი ოპერატორის უბრალოდ. და სამ ტელეკომპანიიდან რა წასულები და ყველას კიდევ ერთხელ დიდი მადლობა რომ იქ ხართ და კარგად ხართ და გვაწვით ინფორმაციას, ხო? რეკლამის დროა ჩვენ. დიდი მადლობა ხო ხთ? რეკლამის მერე შემოგიერთებით დროებით.